사람들 이야기 지나가네. 하고 싶나라? 알아봐도. 이거 그러겠어? 가만히 봐봐도. 그러겠어, 내가. 나도 못 깔아 봐도. 기스만 봐도. 뒤에 프로쿠라도라 갖고 봐도. 봐도. 알아봐도 알아. 네 말이 까 알아봐. 다음날 대별이 봐봐도. 알아볼 봐도 알아. 이 시가레트비 가다했어. 우트카리 담아글어면 다기도. 이봐도. 바우셔비를 걸어. 바우셔비? 예. 바우셔비 아람 봐서 봐도. 알타르 잔다기도 바우셔비 아람 봐도. 오가 쓰라왔. 네. 누가? 알아. 다들 이래봐 미래볼 야 두고치면서 말했어. 알아 봐서. 우트카리도 계속 쓰네. 가서게비 쳐드시오다 쳐드시오 도시에 가면 미리 걸 Амар жоват. Тагне бат. А я смею беда. Мой хале худи. Ой дака. Тавхеди хат. Момент чека. Куча бит. Ара ребята на что дрешили. Кабдын марика, ткен кешлебат чодришули отахши. Эк шен сакме ара шен тас моваре. Отахши да шен. Чен пуксепчи ну этреби. Рамшоши да шен. Отахши да атку. Ара эк шен сакме. Эк кешна бидэ. Тавха да шена. Мерамдени жер акетеб. Уздали хара мети арафери. Нато. Шейзлеба. Ди. Аэс миуга да. А, куча бидэ. Ди. Хо, ткен истена хатын. Хо, касегеби. Гуджаби, ძალბათ იცი რა ასე ცხარდაბერები. Ара? Ара? Дахлует. Маш дахлует. Ме амбе როგორ იყო საქმე? Тевзоუბდი. Тевзоუბდი. Дамაკავეს. Არ შეიძლება? კი ბატონო. Мере? ეს იყო და ეს. თანამუნალი ქონია. Ара მიფეთქები. ისეთ რა მომკლოდ ბადით თევზაობდი. ამ დროს ბადით თევზაობაც ბრაკონიერობდი. ეს არ ვიცი. მარტო არ ყოფილხარ. არა მარტო ვიყავი. აქტში წერია რომ კიდე ორნი იყვნენო. აჰ, ისინი არ თევზაობდნენ, ისე იყვნენ ნაპირზე. შენი უფროსებია? ხო, ის მშენებელი ინჟინერი და ბრიგადირი, მაგრამ ისინი არ თევზაობდნენ. ამონალი? რა ამონალი? რაში გჭირდება ამონალი? იცით რა, გზის გასაყვანად ხმარობ. გზას ვაფეთქე. გუჯაბიძე, თევზაობის დროს რაში გჭირდებოდა ამონალი? საწყობის გამო წასული იყო, დარჩა და ვეღარ ჩავაბარე. ეს არის სულ? ეს არის. ხა კი მეგეთყვი როგორ იყო საქმე. თბილისიდან სტუმარი გესტუმრად. სათევზაო 3 წადით. აი როცა წაგასწრეს, უფროსებმა დაგანამოსეს დანაშაული შენ თავზე აიღე და ჩვენ როგორმე გიშველითო. ხომ ასე იყო? თუ ყველაფერი იცით, რაღაც მეკითხები და
შემოდი ჩემთავში. მოდი. დაჭი კი აქა. დაწერე. ეხლა მო. წერე, წერე და. მოდი მოიხადე. კი ბატონო. შუთან შუდიშვილი არ გახლავთ? არა, ისეთ რა. რა, რა მაინც? არა, არ შეიძლება რა. გასული ედა ეხლა ვერ მოვა. და ვინ გეკითხება როგორ შენ? გაჩვენე დეტი მათ შენადგზე. როგორ შეიძლება რამდენი გახლავთ? არა, შეიძლება. სულ რომ იქ შეუშა ბატონო მე საწავალ მაშინ. დაბრძანეთ მოიწმინეთ. მე ხომ მიცნობ თქვენ. არა, მე არ გიცნობ თქვენ, არ გიცნობ. ვირად ხედავთ? არა. როგორ შეიძლება? გონი და კარიკა ესე რა წესია? ეგ არ არის შენი საქმე, თავხედი ხარ შენა. კარგით, კარგით, ნუ ახლა. ხურიე დაუნდა ფერო. რატო? მოდი, მოდი, მარკა დამწერე. მიბცადე, მიბცადე. წერე, წერე გუჯავ. მოდი, მოდი არჩე. არ ეთქვის დიდი შესაძლებლობაზე გამოვალო. მოდი. დაჭი. დაგონიერე გუჯავ. დაჭი. რამდენი ხანია შენ აქ მუშაობ? 1 წელი. აი 365 დღეა მე ასე დღეში. კარგი რამე. თუ გუშინ სახში გამოგიარე არიყავ. მოვედი აქ პანჯარაში სინათლეები. რატო არ მოხდები? შემოსული. თუ ეხლა დღისით მზესით არ მიშობდა ეს შენი დიო ვინ არის? და ხანაში მომიშობდა? წერს. შენ ფორმა რატო არ გაცვლი? უფრო მეტად რომ არ შეგაჩვი. ბოდი შეიძლება ერთ ფუძს. შეიძლება წერე გითხები. მადლობა. თაი გიყურებ და ვეღარ გწნო. აღარ მოგწენო. რა, მე განაოდეს მე მithkoms მომწონხარ. კი, ერთხელ, მაგრამ ალბათ არ გახსოვს. სა, თუ შეიძლება კიდე ერთ ფუძს. წერე გითხები, შეიძლება, შეიძლება. მადლობა. Капдан. Капдан. Ис. Чодришвили мой. Ихлави. Гамарджебат батмен. Гамарджебат, дай се. Надо. Не одия. О, გამარჯობა მიხეილ. კი ბატონო. შეიძლება. მოდი, მოდი. კარგი, ეხლა იმო, ხანაშო. კარგი ბატონო. ფაქტობრივად ამბავს ალბათ გაიგებდი. ამდილით მითხრა, მარიკა. მოკლედ 1-2 საათის დაგვიანება და შეიძლება ოპერაციაზე არ დამთავრებულიყო, მაგრამ ალბათ მარც ყველაფერი რეგზი აპენდიციტია. კი. შენის მითხარი. ბევრი საქმე გაქვს? არც ისე და არც მინდა მაინც რთული. მაშინ აი
დროებით უნდა გასწიო ბახტაძის მაგიერვა ეს მის საქმეები ეს ერთი. მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და სასწრაფო ეს მეორე საქმეა, ხიდის საქმე. ბახტაძემ გამოძიება თითქმის დაამთავრა. მოწმეები დაკითხულია. ერთი მათგანი პასუხისგებაშია მიცემული. ერთ სიტყვით გადახედე და ორ დღეში უნდა გაგზავნო. გასაგებია. აა, სასამართლოში თურემ გუშინას დარეკეს ქალაქ კომიდან. ხიდის აღდგენა უნდა დაიწყონ და თურმე ჩვენ უშლით ხელს. გასაგებია. მე მალე მოვა. ეს მითხარი. რა არის შენ? რა? რაც საღებულს გავხარ. არა. ჰა? არა, არა. ჩო? არა. კარგი ბატონო. მალე მოვა. გამარჯობათ. მომიდა. აა. ნაკარეს. და მოგივიდა ხოლმე, გავძანდი. გამოდიცეთ. პატივცებულო, შეიძლება ერთი ფურცელი არ იყო. რას წერ თუ ძმა ხარ ამის თანასო განადგურეს ამდენი ფურცელი. შენ რაღაც ძალიან მეცნობი. ხო, შეიძლება ერთ ქალაქში ვცხოვრობთ. არა, არა, მაგას არ გეკითხები. ჩვენს ინსტიტუტში ხომ არ სწავლობ დაუსრულებელ განყოფილებაზე? არა, მე მუშავარ, მუშა. მუშა. ისა, ბოდიში თუ შეიძლება. დინარეში თუ დინარეზე? დინარეში? მადლობთ. არა, მოიცა. დინარეზე. არა, მოიცა. ხალხატონო პროკურორო, წავა რა, სახლში დავწერ. გაქვს ეკაცი არა უნდა. ძაბი. მადლობთ. ორშაბათს მოხვალ. კი ბატონო. ყველაფერი. რა საჭირო ისე უნდა. კი ბატონო. სიმართლე უნდა დაწერო. რა გაგანდებ. დარეკება. საღმოსახლში იქნები. გამოგივა. და ჩვენ წავალთ კინოში. კინოში? ხო. დაკი. მაგრამ შენ თავარი სათქმელი არ გიტყვის. როგორ მიხდა? მე კრიმინალისტი ვარ და ადამიანის აზრებს კითხულობ. Спасибо. Спасибо.
მე შეიძლება საზღვარგარეთ გამგზავნო. რამდენი ხარ? ერთი წლით. ერთი წლით? ხო. მაგრამ იცი არის ერთი კანდიდატურა. რომელსაც აქვს გარკვეული უპირატესობა ამ საქმეში. რა, ნუ თუ შენზე ნიჯერი. არ. აბა. არ, ბრალოდ ცოლიანი. ხო, ცოლიანი. მე ცოლის მოყვანას რა დიდი დრო უნდა. ისმენთ რა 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 რას მიყვირიხარ რომ მიყვირიხარ შენი ბავშვი არ თუ რა ვარ და უთი ეხმაზე ესე მეღარიგე რა გინდა ვინ გინდა ვინ არის ნანა კურიერ ჩვენი არ გახლა ბატონო და არც იქნება და არ დარეკო მაგასთან დარეკეთ სახში თუ გინდათ მაგის ნახვა უღურ ერთი ამ თავხეთ და უთი ეხმას მე შეგეუნები და უთი ეხმას უღურ ერთი ამას დია ისმენთ ბატონო დია დია ქალაქის პროკურორის თანაშემწე ისმენთ დია არ შეიძლება სხვა დროისათვის გადავდო დია აა გასაგები ჯაიშალ მოიწერა ერთი წუთით მაგას გიქრა ეხა ნუ არავსებს ამოხდა დღეს არა ყალწავა ნუ ამოხდა მე დროისათვის გადავდი ხა იმიტომ არ შემიძლია რომ კრებეზე არ შეიძლება რომ არ მივიდე კარგი ხო კარგი კარგი წავიდე მოიწერე რა ნუ ბრაზო რა ჩემ თავზე ბრაზო მე გეტყვი არ თავაცა მოიწერე მე გეტყვი ხო. იცი რა? რა. აი, როდესაც მოიცი. ხო. ადექიდა ეს უצება გამომიგზავნა და მოვა. რა. შეიძლება ქალბატონო და დამაცადეთ ქალბატონო გადამაყლავეთ ეს ერთი ხლუპი წყალი არ შეიძლება არა მაქვს უფლება მომდანდით რაგნებავთ მითხარით რაგნებავთ მითხარით იცით რა შეა საქმე ქალბატონო მე დღეს ბახტაძესთან აღარ დაბარებ ბახტაძე ერთვეს არ იქნება რა შვებულებაშია ქალბატონო ოპერაცია დაიგეთ ბატონო ოპერაცია იცით მე დღეისათვის ვიყავი დაბარებული ну чодришвили მიიღებთ ქალბატონო მეტი რა ვქნა მიბრძანდით მან უკაცრა მამა ქალბატონო მიიღე უკაცრავად. იცით რა შეა საქმე? მე დღეს ბახტაძესთან ვიყავი დაბარებული. ბახტაძე დიახ არ იქნება. აბად არისო. ერთი თვე არ იქნებაო ასე მითხრა. დიახ არ იქნება.
ხომ არ იცით, რა შეიძლება ჩოდრიშვილის ნახვა? მე გახლავართ ჩოდრიშვილი. არა, იცით, მე გამომძიებელი ჩოდრიშვილი მინდოდა. დიახ, გამომძიებელი ჩოდრიშვილი გახლავართ. რა შეასაკა? რა საქმეზე ბრძანდებით? ქმრის საქმეს. როგორია თქვენი ქმარი? გერონტი. გერონტი? გვარი? სართანია ქალბატო. სართანია. სართანია. რა საქმეზეა დაპატიმრებული? ხილის საქმეს. აა, იცით, ეს საქმე მე დღეს გადმოგწეს. რამდენადაც ვიცი, გამოძიება დამთავრებულია. დღეს თუ ხარ ალბათ სასამართლოში გადავწერ. ასე რომ მე ვერაფერს ვერ. იცით, რა საქმე ქალბატონო? ბახტაძე მთხოვა, რომ დამატებითი საბუთები მომეტან. იქნებ საქმეში გამოგა. კი ბატონო. იცით, საცოდავი ჩემი ქმარი. არ იყო უპატიოსნო კაცი და არავინ დამაკვეთრა ორი ხერის სიტყვა. კი ბატონო. იცით, მედალიც აქვს მიღებული. ზა ბარონ კავკასი, ზა დობლის ნიტრუტ. კი ბატონო. გასაგები. ამის ცნობაც მოვიტანე. კი ბატონო. ყველაფერი გასაგები. უკაცრა. არა, არა. ისკენა ფონდი. შეგაცვლა. არა, კიდე. იცით რა უნდა მეთქვა? დი. ომის დროს 5000 მანეთი შეიტანა ტანკის ასაშენებლად. დი. ამის ცნობასაც მოვიტან ქალბატონო. დი. მოიტანთ, მოიტანთ. მოიტანთ. დი. უკაცრავად. არაფერს. ქალბატონო, იცით რა უნდა მეთქვა? იცით რა, მე ხალ ჩემთვის ძალიან ძნელია პასუხი გაგცეთ, რადგანაც ჯერ საქმეს არ გავცნობი ვარ, მაგრამ რადგანაც თქვენი ქმარი დააპატიმრეს, ალბათ იყო ამის საბაბი, ასე რომ მე ვერაფერს ვერ დაგეხმარნი. ეს წარსული საქმეა ქალბატონო, ახლა ვიღა გარკვეს მტყუანს და მართლს. ხიცი საცოდავი აშენებდა და იმან უნდა აქვს პასუხი. იცით, ამ ხილის დანგრევამ დააქციია ჩემი ოჯახი. დამშვიდეთ, დამშვიდეთ ქალბატონო. მოდით ასე მოვიქცეთ. გამოერით სამშაბათს. სამშაბათს. შეიძლება ნახვისნებაც დაგრძელოთ. ნახვისნება? დიახ, დიახ. აუცილებლად. გერონტის ნახვისნება ხო? დიახ. მაგდო, თქვა. არაფერს. არაფერს ბატონო. დიდი მადლობა. არაფერს, არ. უკაცრავად. ნახვა. იცით, გერონტის ნახვისნება დაგრძელოთ. კიდე არის გერონტი ხალბატონო. ჩემი ქმარი ხალბატონო. დიდი ქალბატონო, როგორ გადაიღეთ? მომსადით. რატომ აჩუნებთ ქალბატონო? ვითი ვიღა დაიგეთ, წავიდა იდო ქალბატონო. ვეღარ გადაიჭვია ეს ხალხი პირდაპირ. მოიცა. ბახვა გენაცოლი გავიგე რის თქვაც გინდა, მაგრამ ახლა მათქმევინე პასუხი ხო გინდა მაგაზე. მოიცა. ბახვა, მე მესმის და დარწმუნებული ვარ, რომ მოიცა, რომ ექსოსელიძე არაა პატიოსანი კაცი, მაგრამ მის მოქმედებას ვერცერთ მუხს ვერ მიუყენ, მოდი. ვერცერთ მუხს ვერ მიუყენებ, იურიდიულად ვერ შეედავები. მოდი. ბახვა, იურიდიულად ბახვა დოლიზე ого, надо надрыщи. Бахва. Угура. О, შენ კარგად ხარ, გივიც. ბიჭო, მაცალი ახლა 10 წუთია ლაპარაკობ. ერთი სიტყვა ჩამაგი, მოიცა ბახვა, მოიცა. მოდი ავტოინსპექციას გადავცეთ ეგ. ამორო დამთავრო და მინეკე მე ეს. მართლა გადასარევი ამბავია. არიცი შენ საქმე? კაცო, ვინმე სოციალიზმ რუსეთში მანქანა შეიძინა მოსკვიჩ. მაგრამ აქ გაფორმება ვერაფრით ვერ მოახერხა. რა ქნა ახლა მოფიქრება ხომ უნდა? აქ სასამართლოს ძალით გაცილდა თავის ძოლს. წავიდა რუსეთში.
ეს მანქანის პატრონი გახყარა თავისოს და ეს ქალი თვითონ შეირთ. ამ ქალმა ჩუქების სახით გაუფორმა ეს მანქანამ სოსელიძეს, ასეთ წესი არსებობს. ამის შემდეგ ეს ქალი გაშორდა სოსელიძეს და თავის რუს ქმარს დაუბრუნდა. სოსელიძე ჩამოგზავნდა ბატონო საქართველოში და ხელმეორედ იქორწინა თავის, ნუ რა დავარქვა, ყოფილ თუ პირველ, ესე იგი ნამდვილ ცოლთან. ფინში ჩამოვენახივით ბატონო. რა გიშველება. რადგან მართლაც ვერაფერში ვერ შეედავები, ხედავ გრძნობ ყოველი მისი ნაბიჯი ყალბია, მაგრამ კანონს არ ეწინააღმდეგება. იქნება ჯობდა ამდენი სიყალბის ნაცვლად ავტოინსპექციას თვალი დაეხუჭა და გაეფორმებინა ეს მანქანამ სოციალისტისათვის. დანაშემწევ. რა სიტყვა? ეს უკვე მეორე დანაშაული იქნებოდა. მე დავაგვიანე და ვიღუპება რა გინდა ჩქარამდარი. ჩხეკის ორდერზია ხელი მოსაწერი ბატონო. ეს სპეკულაციის საქმეა რა? კი ბატონო, შენ ერთი ის მითხარი, რა გაქვს იმაზე ბრაკონიერებზე? არის ერთი საქმე. ახალგაზრდა მუშა ანზორ გუჯავიძე. უფროსებიც ახდნენ, მაგრამ გუჯავიძე თავის თავზე იღებს დანაშაულს. თავის თავზე იღებს ვაშკაცოს. საკმაოდ მოცვეთილი ხერხია. ალბათ ამიტომ მაბეზრებენ თავს მისი უფროსები. რა რიცხვია? ეს მითხარი, ხოდა მისი მფარველები ალბათ შენს მოგძებნიან. ხომ იცი ხოლმე რა ამბავი ახალი დადგენილება ამ ბრაკონიერებს? ახლა თვითმფრინავები დაიწყეს კიდე მან დაჭერა. ხოდა იმას გეუბნებოდი, მისი მფარველები შენს მოგძებნიან და შენიც იმოქმედე კანონის სამებს. მე 15 წუთში და ეს ხიდი. დაამთავრე? დავითარე. ბახტაძე საკმაოდ ბევრი უმუშავია. ბევრი ჩემო კარგობა. 8 წელი გავიდა ამ ხიდის აშენებიდან. თითქოს გუშინი. როგორ გარბის ეს დროა? დიახ. ბერდელი და რამხანაგო თანაშემწე. დიახ ბატონო. ჰა? კი ბატონო, თქვენი დრომოდი. ეს რა არის დაუმატერა მე თუ რა? სართანი ეს ცოლი იყო და დამატებით ეცნობები მოიტა. ეს მე არ მინდოდა და მე პატიმრებინა ეს სართანია, მაგრამ რა ქნა მითხარი, ზარალი ძალიან დიდია, კაცო, ეს ხიდი თავისთავად. მე ძვირფასი ტვირთიცავსე მანქანა და დაღუპული მძღოლი. დააბეჭდინე მარიკას მემართვა და დღესვე გაგზავნე სასამართლოში, მაგრამ მართლა აღარაა საშველი. ბატონო ირაკლი. ა მე ვფიქრობ, რომ ამ საქმეში ყველაფერი რიგზე ვერაა. რომელ საქმეში? ხიდის. ხიდის? დიახ. გაზგულის? მაეჭვებს ავარიის მიზეზები. მე რა? რა საბუთი გაქვს ამის? მე ჩემი მოსაზრება მაქვს, ბატონო ირაკლი. მაგას საბოლოოდ სასამართლო დაადგენს. მით უფრო რომ პროცესზე შენც იქნები. თუ გამოძიება საერთოდ მცდარი გზით არ არის წასული. ვერ გავიგე? არა, გავიგე. უყურე ამას. ესე იგი, შენ ეჭვიგებარება ბახტაძის ობიექტურობაში, რა? ერთი შეხედვი თითქმის ყველაფერი რიგზეა. მოწმეთა ჩვენება, ექსპერტიზა. თვით ხილის მშენებელი ინჟინერი სართანიას ჩვენებაც, მაგრამ მე მაქვს ჩემი მოსაზრება, რაც კიდევ მოითხოვს შემოწმებას. არა ბატონო, არა, მას საქმე არ გამო. შენის მითხარი რა არის ამისთვის საჭირო? კიდევ რამოდენიმე დღე საქმის საბოლოო დამთავრებისას. საქმე დამთავრებულია. არ ამგონია ბატონო. ნატო მე საკმაოდ კარგად ვიცნობ ამ საქმეს. სულ 4 დღე. არ შემიძლია საახალწლო 5-დი რომ არა დღეს ყოლა შეუძლებელია. 4 დღე არაფერს არ წ. კაცო, 4 დღე. გადასერები ამბობ. ის კაცი. დაჯექი, დაჯექი. კარგი ბატონო, დაუშვათ რომ მართლაც და გამოძიება თავიდანვე არასწორად წარიმართა. რა გამოდის მაშინ? მაშინ ყველაფერი თავიდან უნდა დაიწყოს. რასაც ერთი თვე მაინც დაჭირდება, ხომ? შეიძლება უფრო მეტიც. ჩემი ბრალია, შენ რა, შენ რა შუაში ხარ? მე უნდა დამემთავრებინა ეს საქმე და აღარ იქნებოდა ამდენი ლაპარაკი. თქვენ ახლაც შეგიძლიათ ბატონო ირაკლი. აა, შემეძლო, მოდიათ. მაგრამ რაკი შენ უკვე ეჭვობ, აღარ შემიძლია. ამიტომ გთხოვთ 4 დღეს. დაჯექია. გასაპირე ბატონო. პირველ რიგში სართანიას დაკითხოს. სართანია რამდენჯერმეა დაკითხული? ერთ-ერთ დაკითხვას მეც ვესწრებოდი. მეც მინდა დავესწრო, რაც არ უნდა იყოს, მე უნდა მივიღო მონაწილეობა პროცესში. მაგრამ ხედავ ამ ბახტაძის ბრმანაწლავი მე მიჯდება აქ ფასად. გაძლევ კიდევ
სამ დღეს. მოიცა ხუთ შაბათს დიდი ტექსაკმე დამთავრებული აქ უნდა იყოს. მაგიდაზე. ეს ბახტაძე თუ ინახულეს ავადმ ყოფაში, რაც არ უნდა იყოს კოლეგა შენ. დიახ, ვინახულეთ მე და მარიკა. მოდი აქ, მოდი. აქ მოდი აქ. შენ და? მე და მარიკა ვიყავით ამდენ. მერე? დავო, როგორ ავად ყოფილი რაშובה? ნუ რაშובה, არაფერს არ შეცი, წევს ცხრი აქ. გამინდაო. გამინდაო და ბატონი რაკეთს. ა ფლიდი მუდიალია ო ბაბუ მეორ კი ბაბუ აგერ მაგ ოგითხარი აქ არი ახნუგი მოგიტან მოგიტან კარგი ახლა უნდა დაიწყო ну ведь чатиеба могитан როცა დრო დასაშველება მექნება მოგიტან ო მოიცა მოიცა მე შენ ყური რომ უნდა გიწიე თუ იცი ეს ამბავი ო რატომ არის ხომ რატომ რა უთხარი ბიჭო ბებია შენს გუშინ ა რა უთხარი არ გახსოვს ბებიკო მოემზადე ცოლად უნდა გითხო რა არის რამ გათქმევინა ისეცინება კუთხეში 10 წუთი კუთხეში დაჯექ, დაჯექ. ოხ, რა ხარში. ერთი სიტყვით მეაქავარ და თუ რაიმეში დაგჭირდე, დარეკი ან შემოდი. უშ. საქმე მოიყვანე. შემოიყვანე. დაბრძანეთ. მადლობთ. გამომძიველი ბახტაძე მოულოდნელად თავად გახდა და ამჟამად ხიდის საქმეს მე ვიძიე. იცი. უკვე იცით. თქვენ წარმოიდგინეთ, ვიცი. დაბრძანეთ. მე იმისთვის გამოგიძახეთ, რომ კიდევ ერთხელ გაგესაუბროთ. დიახ. რომ არაფერს დაუმატებთ თქვენს ჩვენებას. პატუცემული ბახტაძე რამდენჯერმე მესაუბრა. დიახ. ასე რომ არაფერს. იქნებ რაიმე სათხოვარი გაქვთ? მაქვს. დიახ. გთხოვთ დააჩქაროთ სასამართლოს. გამოძიება თითქმის უკვე დამთავრებულია. თქვენ ალბათ იცით, რა სიტუალისტინებს მუხლი, რომელსაც ბრალდება გიყენებთ. ვიცი. ალბათ სასამართლო პროცესზე აპირებთ ჩვენების შეცვლას. ჩემი დამცველი შეცდება ალბათ შეამსუბუქოს ჩემი დანაშაული. მე მინდოდა რამოდენიმე შეკითხვა მომეცა თქვენთვის.
ხილის მშენებლობას თქვენ ხელმძღვანელობდით და ბუნებრივია, რომ მთელი ეს პასუხის მგებლობას თქვენ გეკისრებათ. მე უკვე შევეჩვია ამ აზრს. გამოძიებას უპირველეს ყოვლისა აინტერესებს ავარიის მიზეზები. თქვენ თავდაპირველად გამოთქვით აზრი, რომ სამშენებლო მასალა არ იყო ხარისხიანი. მე ახლაც ვეჭვობ ამას. მაგრამ საკმაოდ ავტორიტეტული ექსპერტიზა ამტკიცებს, რომ მშენებლებს ამარაგებდნენ ხარისხიანი მასალით. შეიძლება ასეც იყო. საბოლოოდ კი დადგინდა, ხიდისათვის განკუთვნილი მასალა მშენებლებმა მთლიანად არ გამოიყენეს დანიშნულებისამე და არ ღვეს ტექნიკური ნორმები, რამაც გამოიწვია ავარია. წყალდიდობა რომ არა, ხიდი ახლაც იქნებოდა. ასეთმა ხიდმა სულ ცოტა ნახევარი საუკუნე მაინც უნდა გაწია. დიახ. მაგრამ ხიდი დაინგრა აშენებიდან 8 წლის შემდეგ. დიახ. ასე არ შეიძლება თქვენ ყველაფერზე მეთანხმები. მე დავიღალე. დავიღალე ამ თქვენ კითხვებზე პასუხის გაცემით. მაპატიეთ. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ხიდის ავარიის მიზეზი მხოლოდ უხარისხო მასალა იყო? ახლა ამის მტკიცება შეუძლებელია. ხოლო მტკიცება იმისა, რომ მშენებლებმა გაანიავეს მასალა, გაყიდეს, რომ რაღაც დააკლეს მშენებლობას, ახლა ძალზე იოლია და თან ყველასათვის ხელსაყრელი. მე კიდევ ერთხელ გაგიტყვით. ეჭობთ თუ არა ავარიის რაიმე სხვა მიზეზს? მე არაფრის დამტკიცება არ შემიძლია. მე კი არ შემიძლია პროცესზე გამოსვლა და თქვენი გადანაშაულება, რადგანაც არ ვიცი რა იყო მთავარი მიზეზი. ყველა საბუთი ჩემს წინამდე ლაპარაკობს. დიახ. არა. არ მწალია. თქვენი მეუღლე იყო ჩემთან. შეიძლება ნახვის ნებაც დაგრთოთ. მე გთხოვთ, ნუ იზამთ ამას. რატომ? მე თქვენ ხელა ქალიშვილი მყავს. არც ჩემს მეუღლეს, არც შვილსა და არც შვილიშვილებს არ ჯერათ ჩემი ავკაცობის. და სანამ ისინი ვერ ხედავენ აი ასეთ მდგომარეობაში, მე მათ თვალში ჯერ კიდევ პატიოსან კაცად ვრჩები, ამიტომ ძალიან გთხოვთ, ნუ მისცემთ მათ ჩემი ნახვისნებას. ჯერჯერობით არც მე არ გადანაშაულებ, რადგანაც არა მაქვს ამის უფლება. არა ვარ დარწმუნებული, რომ თქვენ... მე მადლობელი ვარ თანაგზნობისათვის. ბატონ გერონტი, აი თქვენ როგორც ხიდის მშენებელ ინჟინერს, შეიძლება გქონდეთ რაიმე შენიშვნა ან ეჭვი პროექტის გარშემო? მაშინ არავით არ. ახლა? ახლა ძალიან დიდი დრო გავიდა, ასე რომ... დიახ. იცით რა, აი საქმეში არის აი ესეთი საბუთი, რომ ხიდების სპეციალისტები და ვეჯიტებით ამტკიცებენ, ხიდის აგება ძველ ბურჯებზე სავსებით მიზანს შეწონილია და არავითარ რისკთან არ არის დაკავშირებული. დიახ. მეორე. ხიდის აგება ძველ ბურჯებზე სავსებით მიზანს შეწონილია და არავითარ რისკთან არ არის დაკავშირებული. რამ გამოიწვია ასეთი ავტორიტეტული ექსპერტების დასკვნის აუცილებლობა? შეიძლება არსებობდა სხვა აზრი, რომ მაგალითად ძველ ბურჯებზე ხიდის დაშენება სახიფათოა. არ ვიცი. გთხოვთ გაიხსენოთ ბატონ გერონტი. მე არაფრის დამატება არ შემიძლია. სასამართლო პროცესზეც ამას ვეტყვით? დიახ. კარგით, ამ დავამთავრებ. შეიძლება ერთი რამ გითხოთ? ბრძანეთ. გამოძიება ამით დასრულებულად შეიძლება ჩაითვალოს? არა მგონია. რა გადარჩა? პასუხი ერთ კითხვაზე. არსებობდა თუ არა სხვა აზრი პროექტის გარშემო, ვის დასჭირდა დასკვნა ძველი ბურჯების ვარგისიანობაზე? ამის ძიება ძალიან შორსა გიყვანთ. სხვა გზა არაა.
არც გირჩევთ. მე ბოლომდე არ ამბობ სათქმელს. რა გაეთქო მამ? წაიყვან. არის ერთი კაცი, რომელსაც შეუძლია პასუხი გასცეს თქვენს კითხვებს. ვინ არის ეს კაცი? ინჟინერი გიორგი გორდეზიანი, ამჟამად პენსიონერი. გამარჯობა. მოვიტანე. გამარჯობა. გუჯებიძე. გუჯებიძე. იქ. რაც აქ დაგიწერია, სასამართლო აღარც არის საჭირო. შეგიძლია შენივე ფეხით წაბრძანდეთ ციხეში. თქვენ რომ მეთხარეთ სიმართლე დაწერება? კი, ყველაფერი სიმართლეა, იმის გარდა რომ მარტო იყავით. იცით რა, ეს უკვე ნამუსის საქმეა. დაკითხვა აღარც არის საჭირო. შენი ახსნა განმარტება საკვანცია რომ მოგისაჭო. რა უყოთ მე? საციხოთ ისიც მარა, მან რომ დაგიწერა. ო, ამონალი საფეთქებასაც ვაპირებდი, მილიციას რომ მოესწრო, ასე იყო. ჯობიძე, ვისი ან რისი იმედი გაქვს? ხომ არ გონია შენი უფროსები გიშველიან? იცით რა, მე ისინი გავაფრთხილეთ ჩემთვის, ხმა არსად არ დაძრა. არ მჭირდება მე მაგად დახმარება. გიჟი ხო არა ხო? რა ო გიჟი ო? გიჟი ვარ აბა რა. ასე კაცი რომ არ ხო? რა ო გიჟი? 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 ბრაკონიერი. კი ბატონო, წამო, არ მეშინია. ბრაკონიერი ვარ. გაგა ბრაკონიერა მეშინ. შედი ჩოდრიში უთან შედი მოგივიდეს. ამასო. მოდი აქ დაჯექი. დაჯექი აქ. არ ცხვენია? ამ ხელა? აბავე რა ხდება? იბძანეთ მოქალაქე რა შენ? იბძანეთ. არ ცხვენია გუჯებიც? ამ ხელა კაც. რომ კავშირელი ხარ? კომ კავშირელი. ვარ. სწავლო. იკი, სწავლო. მაგრამ ბაბარებ ჩვენს ინსტიტუტში ხან დასრულებულზე, ხან დაუსრულებელზე, მაგრამ რა თქმა. პირველ წელიწად 17 გულა მოაგროვე, 18-იანები მიიღეს. მეორე წელიწად 19 გულა დავაგროვე, 20-იანები მიიღეს. იცი რა, მეც აღარც ვაპირებ ჩაბარებას. აბა რა საპირებ? რავი ძა, ციხიდან რომ გამიშვებ ნახავ. იცი რა? აი პირველად ხედავ რომ დამნაშავე ეხვეწებოდეს ციხეში ჩამსვითა და პროკურორი უკან ეკაჩებოდეს. ასეა საჭირო. მოიხადე ეკუდი. კი ბატონ. მოკლედ ცხოვრებაზე ხარ გავრაზებული ასეზა. იქნებ ცისანას მშობლებზეც. თქვენ საიდან იცით? ვიცი. აჰ, ცისანა იყო თქვენთან. შეიძლება. ხალები, ხალები. მე მას აუგზალე, ეს კი? ის შენზე ჭკვიანია და რაც მთავარია უყარხარ. ვიცი, მაგრამ რა თქინდა, მშობლებიც უყარს. აი ინსტიტუტში რომ ვარ მოვეწყვე, ჩემთან გავლა უკძალეს. ახლა კიდევ ეს ამბავი. სანამ ციხიდან გამოვალ, დავავიწყდები. შეიძლება გათხოვდეს კიდეს. გათხოვდება და გათხოვდეს ბატონო. ჯოვიძე. იქნებ წელს კიდევ გეცადა და ჩაგებარებ. არაფერი გამოვა. 20 მოაგროვებ, 21-იანებს მიიღებენ. მეც დაგეხმარები. მოგამზადებ. რა ვიცი, ხელშეგიწყობ რა რაღაცით. იმასთან ხომ არა იმ დღეს აქ რომ იყო? რა. სავანელი.
იცნო პარჩილსაღა. ომ მაგას რომ შენთვის სამიანი დაეწერა, ახლა სტუდენტიც ვიქნებოდი. ალბათ არ გეკუთვნოდა და არ დაგიწერა. არა ბატონო, არც ხოს უსკდება ცოდნისგან თავი, მაგრამ მაინც მოეწყნან. სანაირად. მეც არაფერს ვიტყვი, თორემ მე ვიცი, მერე ცილის ამებასაც მომაგერებ და ხაყური დამდერასაც გეტყვი. შენ საქმეს? შენ სამსახურში გადაგზავნე. და ამ ხანაგურის სასამართლო იმჩილებს შენ საქციელზე. ახლა წადი თავისუფალად. კი ბატონო, თუ თქვენ ასე გინდა. ნახვამის ქალბატონო პროკურორა, მითხარით რომ ვინ თხოვა ჩემს შესახებ? არა, ის არ უთხოვი. ჯობა, რატო მეხმარები? გადი აქედან. ეს მივიღე და მიტო გიახერე. იმძანდით. შეიძლება ბატონო. დიახ, მოგძანდით. აი ეს უცხება მივიღე და მიტო გიახერე. გორდეზიანი ახლა. გიორგი გორდეზიანი. დიახ. გამარჯობათ, ბატონო გიორგი. გავიცნოთ ერთმანეთ. ნატო ჩოდრიშვილი, ქალაქის პროკურორის თანაშემწე. გიორგი გორდეზიანი, ოფელი ინჟინერი და ამჟამად პენსიონერი ჩემო ბატონო. დავწანეთ ბატონო გიორგი. მადლობა. თქვენ ალბათ გაგაოცათ ჩვენმა უწყებამ. ჩემ სასახში კაცი კი აღარაფერი აღარ აოცებს შემო ბატონო. თქვენი დახმარებაა საჭირო ბატონო გიორგი. შემოუნებით. თუ გირავეში გამოგაგებით. რადგანაც ვიცი, თქვენ დიდი ხანი მუშაობდით საპროექტო ორგანიზაციებში. და თქვენი ძირითადი პროფესია არის ხიდების დაპროექტება. თქვენ შესანიშნავად გწოდნიათ ჩემი ავტობიოგრაფია. დიახ, საქმე შეეხება ხიდს. ბატონო, დაანგრეულს, ხო? დიახ. კი, მაგრამ მე უკვე დიდი ხანი აღარ მუშაობდა. იცით? არიან სპეციალისტები, რომელთაც შეუძლია დაგეხმარო. ამ შემთხვევაში მხოლოდ თქვენ შეგიძლიათ დახმარება, ბატონ გიორგი. კვადრატ დასეთი ნდობისათვის. მაგრამ რა შეესა? თქვენ ალბათ იცით, რომ ხიდის დაანგრევას მოხდა დიდი ზარალი და რაც მთავარია ადამიანის მსხვერპლი. დიახ, მოხდა სამწუხარო შემთხვევა. დიახ. აი, გამოძიებით დადასტურდა, რომ ბრალი ამ საქმეში მიუძღვით მშენებლებს. მშენებლებს? დიახ. ალბათ, შეიძლება. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო გიორგი? ჩვენთვის არის დაუვალებია ავარიის მიზეზების დადგენა, ასე რომ ამ კითხვაზე პასუხს ვერ გაგცემთ. იყავით თუ არა რითიმე დაკავშირებული ხიდის მშენებლობასთან? არაფრით. და იქნება თქვენთვის ეს ავარია მოულოდნელი იყო? რამდენადმე. რატომ? იცით, არის ხიდის მშენებლობაში ასეთი რკინისებური კანონი. დიახ. ასეთმა ხიდმა ერთი საუკუნის გამოცდას მაინც უნდა გაუძლოს. დიახ, მაგრამ ხიდი დაინგრა აშენებიდან 8 წლის შემდეგ. სამწუხაროდ ასე მოხდა. და რატო მოხდა ეს? არ ვიცი ბატონო, მე ფერი არ ვიცი. ბატონო გიორგი, აი თქვენთვის ნაცნობია აი ეს საბუთი. არა ბატონო. გთხოვთ გაიხსენოთ ბატონო გიორგი. ცით, დიდი დრო გავიდა მას შემდეგ და მერე მე პენსიონერი ვარ და ცით მეხსიერება მღალატობს. თქვენი ცნობთ გერონტი სართანიას? ხო, გერონტის. როგორ არა ბატონო? ჩვენ სასწავლებელი დავამთავრეთ ერთად. ხვდებოდი ხანდახან, დიდი ხანი არ მინახავს. სართანია დაპატიმრებულია. დიახ. რა თქვენ ფიქრობთ, რომ გერონტი დანაშავია? შეჯერობით ყველა საბუთი მის წინააღმდეგ ლაპარაკობს.
ესე იგი მას ხანგრძლივ პატიმრობას მიუჯიან? ადული შესაძლებელია, რომ მიუჯიან. ხარით ბატონო, ერთი რით შემიძლია დაგეხმაროთ? აი ბატონო გიორგი, მიპასუხეთ აი ამ შეკითხვაზე. ვის დასჭირდა აი ეს დასკვნა, რომ ძველ ბურჯებზე შეიძლება ხიდის დაშენება? თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ამ კითხვაზე მე შემიძლია გაგცეთ პასუხი, ხომ? დიახ, დარწმუნებული ვარ. ახლა მე მაქვს ერთი კონტრშეკითხვა. აი თქვენ საქმეებში ხომ არაა სადმე მოხსენიებული ჩემი გვარი, გიორგი გორდეზიანი? არა, არ არის. შეიგი მე შემიძლია თქვენ გიპასუხოთ? შემიძლია არ გიპასუხოთ, ხომ ასია? ასია. აი ჩემმა პასუხმა რომ ძირფესვიანად შეატრიალოს ეს თქვენი დაწყებული საქმე, მაშინ თუ ეს აუცილებელია, უნდა შეატრიალოს ბატონ გიორგი. მაშინ დასწერეთ ბატონ დასაგებით. დიახ, ისმენთ. აი ამ ხიდის მშენებლობა დიახ ჯერ კიდევ ომამდე დაიწყო. თქვენ ეს არც გეხსოვმებათ, იმიტომ რომ მაშინ პატარა იყვით. ბუნდოვნად მახსოვს, იმ ადგილზე ბურჯები იდგა. ხო, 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 აი სწორედ ბურჯები აიყო. შემდეგ ომი დაიწყო და აბა ხიდისათვის ვიღას ეცალა. ხოლოდ აი ამ ბოლო დროს, როდესაც ქალაქის ჩრდილოეთი საცხოვრებელი რაიონი გაშენდა, თვითონ ცხოვრება მოიტანა, რომ ამ დინარეზე აგებულიყო მესამე ხიდი. ხიდის მშენებლობა დაავალეს ჩვენს ორგანიზაციას და სახელდობრ ინჟინერ მიხეილ ევგენიძეს. ძველ ბურჯებზე ხიდის დაშენების იდეა პრინციპში სარისკოც იყო და მომგებიანიც. ამის დადგენა მხოლოდ ბურჯების ტექნიკური მდგომარეობის შემოწმების შემდეგ შეიძლებოდა. როდესაც მხანაგმა ევგენიძემ თავისი პროექტი წარუდგინა ხელმძღვანელობას დასამტკიცებლად, მე მაშინ პარტიის ქალაქობში გამობიძახა ამ ხანაგმა გაბაშვილმა. მე შევამჩნია, რომ გაბაშვილს რაღაც აეჭვებდა და ალბათ ამიტომ დამავალა შემომოწმებინა როგორც პროექტი, ისე ბურჯები. მე დავწერე რეცენზია, სადაც ვამტკიცებდი, რომ ძველ ბურჯებზე ხიდის დაშენება ყოვლად დაუშვებლად მიმაჩნდა. კატეგორიულად მოითხოვდი ბურჯების დანგრევას და მშენებლობის ხელახლა დაწყებას. ხანაირად მაშინ მე მოქმედება არ შემეცდა. ეს ჩემი აზრი, როგორც წერილობით, ისე სიტყვიერათაც მოახსენია ხანაგ გაბაშვილს. გაბაშვილმა მე მომისმინა და ინსტიტუტ მომისმინა და არაფერი არ მითხრა. ზუსტად 2 თვის შემდეგ ამ ხანაგ ევგენიძის პროექტი დაიწყო ხიდის მშენებლობა. ესე იგი თქვენს მოსაზრებას ანგარიშში არ გაუწიეს? სამწუხაროდ ასე მოხდა. რა უნდა მომხდარიყო ბატონო გიორგი? რა უნდა მომხდარიყო? ხო, რა უნდა მომხდარიყო? დიახ. მოხანაგი ევგენიძე გაეგზავნა ქალაქში. დიახ. იქიდან აი ეს ყალბი ცნობა ჩამოვიტანა და ხელმძღვანელობა თავისი პროექტის ვარგისიანობაში დაარწმუნა. ბატონო გიორგი, იქნება თქვენ რაიმე ინტერესი ქონდათ ამ ევგენიძესთან? არავით არის ბატონო, არავით არის. მე მაშინ სხვა საქმეთ იყავი დადირთული. აჰა, გასაგებია ბატონო გიორგი. აი ერთი შეკითხვა მაქვს. დიახ. რა ამოძრავებდა მაგალითად ევგენიძეს? მას ხომ ძალიან უნდა კარგად ცოდნოდა, რომ ძველ ბურჯებზე ხიდის დაშენება სახიფათოა. ანდა აი ამ გაბაშვილს, რომელსაც თავის უფლებით თუ მდგომარეობით უნდა განესაჯა მტყუანი და მართალი. ანდა აი ამ ექსპერტებს, რომელთა დასკვნამაც გადასწყვიტა ევგენიძის პროექტის მიღება არ მიღების საკითხი. არ მესმის ბატონო გიორგის? აი ამ კითხვაზე მე პასუხის გაცემა ბატონო ნამდვილად გამიჭირდება. ბატონო გიორგი, მე ამას გეკითხებით როგორც მოქალაქეს, როგორც აქაურ მკვიდრს. კეთილი. ხოლოდ იმის გარეშე. კი ბატონო. როგორც მოგახსენებ, ძველ ბურჯებზე ხიდის დაშენება დიდ მოგებას აძლევდა სახელმწიფოს. ის მის ავტორს უქმნიდა სახელს, დიდებას, დაწინაურებას და დაწინაურდა კიდეც. ხოლოდ რაც შეეხება გაბაშვილს, აი აქ უფრო რთული მდგომარეობა გვაქვს. აბა ერთი წუთი წარმოიდგინეთ, პატივცემულო ნატო,
ქალაქის ჩრდილოეთ მაცხოვრებლები ყოველ ცისმარე დღეს უჩივიან უხიდობას. და კიდევ რაღაც საიუბილეო დღეები ახლოვდებოდა, კარგად არ მახსოვს რა იყო. ხო, აბა რომელი ხელმძღვანელი იტყვის ვარს, რომ საიუბილეო დღეებში, დღესასწაულის დღეებში სტუმრები ახალი ხილით შემოიყვანოს ბატონო ქალაქში და თავი მოიწონოს? თან კიდევ სახსრების ასეთი ეკონომია მილიონ მანეთებში. აი სწორედ ეს კარგად გამოიყენა ამხანაგმა ევგენიძემ. ქალაქიდან საჭირო დასწრება ჩამოიტანა და ამხანაგ გაბაშვილის დაყოლიებაც არ გასჭირები. ასე გებია ბატონ გიორგი, ერთი შეკითხვა მაქვს და დავამთავროთ. დიახ. აი თქვენ 10 წლის წინათ დარწმუნებული იყავით, რომ ევგენიძის პროექტი უარგისია? დარწმუნებული გახდით. მაგრამ რატომ არ აღიმაღლეთ ხმა მაშინ, როცა თქვენს მოსაზრებას ანგარიში არავინ არ გაუწია და მაინც ევგენიძის პროექტი დაიწყო ხიდის მშენებლობა? თქვენ მე ძალიან დიდ მისიას მაკისრებთ ბატონო. ბატონ გიორგი, მე ვიცი თქვენ ომში იყავით და ორდენებიც გაქვთ მიღებული. მე არ ვფიქრობ, რომ თქვენ ასე იბრძოდეთ იქ. ომში? ომში მე ვიცოდი ბატონო, ვის ვებრძოდი. ჩემ წინ იყო მტერი. მე ის უნდა მომეკლა, მომესწოდა და მენადგურები. აკი ერს ვერ ხედავდი და ბრძოლაც არ შემეწყო. მაპატიეთ ბატონ გიორგი, თუ გაწყენინეთ. არა ბატონო. მაგრამ თქვენი ჩვენება ძირფესვიანად ცვლის საქმის ვითარებას. გთხოვთ, წაიკითხოთ და ხელი მოაწეროთ. ბატონო, ნატო. დიახ. აი ჩვენ აქ მარტონი ვართ. დიახ. თუ თქვენთვის საჭიროა, მე შემიძლია უკან წავიყო ჩემი დასკვნა. რადგანაც სათქმელი ითქვა, ახლა ვერც თქვენ და მით უმეტეს ვერც მე უკან ვეღარ დავიხევთ, ბატონ გიორგი, გთხოვთ მოაწეროთ ხელი. სორია. ვერ დავიხეთ. სად არის თქვენი დასკვნა, ბატონო? დასკვნას, ბატონო, ხვალ დილით მოგართ. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, ხვალ დილით აუცილებლად მომიტანეთ დასკვნა. რა გადაგებოთ ჩემო? ნახავთ, კარგად ძალა. ნახავთ. დიდი ბოდიში ხალადო, ნახვამი. გამარჯობა ჩემო ბატონო. რა კარგად ძანდებოდი. ინჟინერი გორდეზიანი იყო ბატონო. აა, ინჟინერი გორდეზიანი. დიახ. ვისთან იყო? ნატოსთან. დაჯი. დაჯი. ნუ, ხიდი. დიახ. მე ვფიქრობ, ჩემი სიტყვები გამართლდა. ყველაფერი დაიწყო აი ამ საბუთიდან. მე ამ საბუთიდან. გენათელე, ეს საბუთი მე ზეპირად ვიცი. მე ჩვენებარა, რომ ეს საბუთი დაიწერა რომელიმე სხვა საბუთის გასაბათილებლად. რატომ? იმიტომ, რომ არის ერთი კაცი, რომლის ჩვენებამ ძირფესვიანად შესვალა საქმის ვითარება. ვინ არის ეს კაცი? გიორგი გორდეზიანი, ძველი ინჟინერი, ახლა პენსიაზე. კი, შორიდან ვიცნობ. დიახ. კი ბატონო. კი. მერე ამის დოკუმენტი არსებობს? დიახ, მოიტანს ხვალ. რამდენი? დაწერილია 10 წლის წინათ. აი, ისე იგი სწორედ.
დიახ, პარტიის სახალხო კომიტეტის მაშინდელი დევნის გაბაშვილის დავალებით. პარტიის სახალხო კომიტეტის? დიახ. აი როგორც ხედავთ, გორდეზიანს გამოუთქვავს აზრი პროექტის გარშემო, მაგრამ მისი სიტყვა დარჩენილა ხმად ღაღადებისა უდაბნოსაში. იმარა ჩვენ რაღაც ვაკეთებით, მე მგონი ჩეშმარიტების დადგენა ჩვენი საქმეა რა. ბატონო ირაკლი, უნდა ვაღიაროთ, რომ გამოძიება თავიდანვე არასწორი გზით წარიმართა. ამაში მარტო ბახტაძეს არ მიუძღვის ბრალი. აი მოწმეთა ჩვენება, ექსპერტიზა, ყველაფერი იქითკენაა მიმართული, რომ როგორმე არ გამოჩნდეს ნამდვილი და მთავარი მიზეზი. და ჩვენც ასე დაბეჯითებით ვეთანხმებოდით ყველაფერში. დასაპირება. რა თქმა უნდა, გამოძიების თავიდან დაწყებას. კონკრეტულად? კონკრეტულად აი ამათ გამოძახებას და დაკეთებას. მოსაძებ ხედავ მოქალაქეთა. შენ ანგარიშს თუ უწევრას აკეთებ? მე ვფიქრობ, ეს არის ერთადერთი სწორი გზა. ერთადერთი? დიახ. აჰა, ეს იგი ერთი გზა გვაქვს მაინც. მიხეილ ევგენიძე. კი ბატონო, ეს მაშინ ხიდის პროექტის ავტორი იყო, მაგრამ დღეს ქალაქის საბჭოს აღმასკომის თავმჯდომარეა. მე ვფიქრობ, რომ ეს პირველი შეცდომაა, რომ ევგენიძე ჩვენ აქამდე არ დავკითხეთ. პირველი შეცდომა. აა, ერთი შეცდომაც გვაქვს. ის თბილისელი სპეციალისტები, რომლებმაც დადებითი დასკვნა მისცეს ევგენიძის პროექტს. რომელი მათგანი ალბათ აკადემიკოსიცა ახლა რა? ალბათ. აა, რა გიჭირს. და სერგო გაბაშვილი. გوازე ხარ? სავსებით. მართალია ამხანაგი გაბაშვილი აღარ მუშაობს ჩვენს კალაქში, მაგრამ მე მგონი კარგად უნდა იცოდე მისი დღევანდელი მდგომარეობა და თანამდებობა. დიახ, ვიცი, მაგრამ ამ შემთხვევაში ობიექტურები უნდა ვიყოთ. ან კიდევ? ო, დაამთავრე, ან კიდევ რა? ან კიდევ დარჩე ჩვენს პირვანდელ აზრზე. ხოთაშორის ეს გორდეზიანი მათ შეომთავაზა და მზადარი თავის ახსნა განმარტება უკან წაიღოს. ო, და თუ აქამდე მარტო გორდეზიანი იჩენდა უპრინციპობას, ახლა ჩვენც დავემატოთ. ყოჩა, კარგ რამეს მასწავლი. ოხ, ნატო, ნატო. შენ მარტო ამაზე ფიქრო, მე კიდევ იმაზე რა უთხრა ხელმძღვანელებს, როგორ მოახსენო ეს საქმე? ხელმძღვანელებმა ძალიან კარგად უნდა იცოდნენ. ო, ვიცი ბატონო, რისი თქმაც გინდა, ძალიან კარგად უნდა იცოდნენ, რომ კანონის წინაშე ყველა თანაბარია და სხვა, მაგრამ არსებობს კიდევ რაღაც. რა? ბატონო ირაკლი. არსებობს კიდევ რაღაც, რაც არც ერთ კანონში არ წერია, მაგრამ რასაც ანგარიში ხო შენ ახალგაზრდა კი ხარ, მაგრამ არც ისე. პირველ რიგში ანგარიში უნდა გაეწიოს სართანიას, რომელიც შეიძლება სრულად უდანაშაულოს ის 4 კედელში. ვიცი, ერთი თუ ხალი ხარ. უდანაშაულო ძის თუ დამნაშავი ეგჯერ კიდევ გასარკვევია. შენ იცი რა მოყვება საქმისაცე შემობრუნებას, იცი? დაახლოებით. დაახლოებით. მე კიდე ისევ ხედავ ყველაფერს როგორც ახლა შენ. ჯერ ერთია და ეს დანგრეული ხიდი ყველას თვალში ეჭხირება და ნერვებს უშლის. ხალხსაც და ხელმძღვანელებსაც, შინაურსაც და უცხოსაც. ნახევარი ქალაქი პარალიზებულია. ყველას ერთი სული აქვს, როდის დამთავრდება ეს ჟანდაბა გამოძიება, რომ ხიდის აღდგენა შეუდგნა. ერთი ორი დღე მაინც ეცლიან ბახტაძის ბრმანაცვლავს, ახლა საქმე მომთავრებული გვექნებოდა და იქ სასამართლოს ერქვია მტყვანი და მართალი. სასამართლო ამ საბუთებით სართანიას ცნობდა, დამნაშავეთ ბატონო ირაკლი. ნატო დროალ მობიერება და სენტიმენტალობა განასწავ ერთმანეთისაგან. გავიგე ბატონო, ხო მესმის? ეს ხანდაზმული სართანია საგანში, მისი ცოლის ვიზიტი, წრამლები და ყველაფერი ეს საკმარისია, რომ შენის თანა ხლაფი. გავარდია, ხო. რა იყო? რა გითხარ ისეთ? ა? რა საქმე არ მითქვამს? ძეცკისა. ბოდიში ბატონო. მე ბაჯობებდა. ნუ, გაგვანათლე რა აჯობებდა, ნუ. ცოტა რადგანაც ხიდის საქმის გარშემო შემეკვნა მე გარკვეული აზრი და მისი შეცვლა ახლა მე არ შემიძლია. კიდევ აჯობებდა რომ თავი დამენებებინა ამ საქმისათვის. თავი დაგენებებინა. მერე ვისა აქვს უფრო დიდი თავი? თქვენ ბატონო ირაკლი. მაპატიეთ ბატონო ირაკლი. მე მინდოდა მეთქვა რომ იქნებ თქვენ აგეღოთ ეს საქმე. არა გენაცვალი, არა, ასე იოლა თავს ვეღარ დაიძვენ. ხომ ამღურია წყალი, თევზი ჩვენ დაიჭირო, ხომ თიცოდე იმ წყალში ლიფსიტებთან ერთად ლოქოთ შეხვდება და ლოქომ კბენა იცეს.
ნატო, ჯანდავას, რაც არის არის, ყველაფერი ამ ევგენიძის დაკითხვით უნდა დამთავრდეთ და საერთოდ მოვამთავროთ ეს საქმე. მოვამთავროთ. ნახოთ. ნაგო შეიძლება რა. და ჯეკია. და ჯეკი. Сергис нас рахану. Ага. А? А угодит, ხო? А, карги батоно, карги. Ахла ის მითხარი, როდი საპირებ? ორ დღეში. რა შეგეკითხე ახლა, რა ზინი პასუხე? მე გეკითხები, როდი საპირებ ამათ გამოძახებას და დაკითხვას. დიახ, მე კრიმინალისტი ვარ და ადამიანის აზრებს ვკითხულობ. ორ ო, გმადლობთ, ახლა გავიდი. ა? ნატალია. ნატო. დიახ. ნატო, შენიჭირი რომ მოდიცი რა. მოდი, ეს ერთი საქმე მაინც გამიკეთე. მოდი, ამ ევგენიძეს აქნუ მომიყვან დაკითხვაზე, მიდი მასთან კაბინეტში და იქ დაკითხე. შენიჭირი. ბატონო ირაკლი, ეს იქნება პირველი ნაბიჯი პრინციპობისაკენ. და საერთოდ პროკურატურაში მოსვლის მიცემა, მე ვფიქრობ, არავითვის არ უნდა იყოს სამარცხინო და საგებია მეს. ევგენიძეს მე თვითონ დავყავ. ოღონდ მითხარით, როდისთვის გამოიძახეთ, როდისთვის. მეს ხუნარა ვარ. ბიჭო. დიახ. ბახვა ფულალა ხარ თუ სიმონადოლიძე? ეს სოციალიზე და მისი მასკუჩი არ გამაგონო, თუ არა დაგატოებინებ მაგ კაბინეტს. დიახ ბატონო. ხო ბაბუ მე ვარ. არაფერი. აა კი გიყიდე ისიც აქ ორივე აქ არის. მოგიტან ბაბუ, მოგიტან. Ну, карги ახლა შენ და შენ მაკვდი ახლა კიდე. მოგიტან, რომ გეუბნებ, მოგიტან და მიჯერე. მოიცა ახლა კაცო. როცა დრო დასაშვალება მექნება, მოგიტან ბაბუ, რა ვქნაბა მითხარი რა. ერთხელ ვერ მოხდა ისე, რომ სამსახურიდან პირდაპირ სახლში მოვიდე ხან. მოიცა. მოიცა. აი ახლა მოვდივარ და მომაქვს. ხო ახლა ეზოში და მიცადე, კარგი. ისერი და კიჩიდე. გაგიფასეთ ვინმე რამეს თუ? მე გავიყვანენ ბიუროზე, მოგაყრავენ საყვედურს და იხსენე ორი წელზე და არა ბატონო, ჭკუაზე არა ვარ. არის ეს. დიახ, ბინა, ბინა ბატონ. ჩემზე არ უთხრა. მოიწვინეთ. ასული კარგია ხო, იმატანინეს. დიახ. ო. გამარჯობათ, ლევან ნიკოლაევიჩი. სახში ლევან ნიკოლაევიჩი. არ 7 საათია უკვე, ჰა? ახლა არა ისე ვიკითხე. არა ლევან, მოვდივარ ბატონო. არ მოვდივარ, ახლა მოვდივარ. კი ბატონო. ჩაბერდი ამ დაწესებულებაში და ჭკუა მაინც ვერ ისწავლეს. სადარ ისწავიდა? არა, აქ არის. სახში ნატო? დიახ. ბედნიერი ხარ. მე კიდე აღმასკომში. აეროდრომზე უნდა გავიდეთ. სინგაპურის ყრუმში და დელეგაცია ჩამოდის.